ხანი მოსწავლეები იღებდნენ ამ ჯგუფში მონაწილეობას. დასულები იყვნენ. Da polițele mă arată omia, că nu-i da birou, ce au rețetă pe hârba asta. Uva, ta cu scolo, cu scolo, cu scolo, Gangaši Zarovanis da Sahlebaši, Oršabat Stilis Orsaadze Gamutsvada. Sabatrulo policijos ekipažebi da sastrako dakhmarebis brigadebi Dernilta da Sahlebaši Mtskhetidan gamoitsadas. 26 iunis gamtenisas sajaro skolis Kartulianis pedagogi qolas moutsodebda rom sakutari shvilebi kuchashi moezebnat, moekitkhat da sakhlebshi sheeqvanat. Khelchertuli chkhubi adgilobriv politsiasa da akhalgastebs shoris randomime saats gakrtselda. Cum ai măsurat la biarari? Da, ca au pula bie. Am de niște halcaste, am de niște pule. Știi tu care e șeurat? O fata de pe rulat. Poliția m-a mi-a pe nacalbate în nana. Ola perioada de hutivnis, gvian camit, tradițiul și amot mai bitaitsko. Demnul te da sa hleba și sa patrulul echipajii și amovla sa tarepta. Centrul și poliției sa mizne, odhi ahalgasta gahta da gada mot mai bis mizni cia ceres. Shabati seter, spirat sa ubrep și ucobriandrom, ahalgasta bis agresias, poliția gine bitu pasuha. Amișem dek, procese bi umartavi gahta. Și ei s-au luat așa, pe care vii ce știți. Cum o poate opa? Da, e bine. E să da ce nevi. E tot o să se nevi, unde se nevi. Upără unul, tihle, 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 Cerovanis dasahlebaši, tvitmkhivelebtan gasaubrebis shemdeg, chven davadginet rom policiastan chkhubshi ori abiturienti da studentebi monatsileobdnen. Adgilobrivebis monatkhrobit irkveba rom Baho Kasradze, Guram Zaridze, Soso Khutsishvilma da Achiko Basharulma policias pasuhi dedis ginebis gamo moskhoves. Adgilobrivebis informatsiit am dros policielebi zaladobaze gadavidnen. Ახალგაზრდების ჯგუფმა, რომლებიც ღამის 12 საათზე სუპერმარკეტიდან სახლში მიდიოდნენ, პოლიციელები სცემეს. Ლიღამე იყო რაღაც სირენების ხმა. თქოს სახანძრო სასწრაფო პოლიცია იყო. ძალიან ბევრი ხმა ერთმანეთს შორის, როგორ ძალიან ხმა მაღლა. Აი სახლებში რო ისმოდა რა. სავარაუდოდ აი ამები ცენტრის სადღაც აქ მოხდა, ახან აქეთ ისმოდა. ეგ რომ საათი დაიწყო. Ori scan, guiani, ozean guiani, ori meu cu medzina, zic că mă uite magan. Și a gina o zogumă în sau macarat, o mașină din nou, gata, scali, gata, de ce nu s-a dat. Aha, gazda, vei, aha, scola, dar nu vreau să fiu student. Dar ce ti se tipa și era riro, gata, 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 Poliția s-a dat demnul de dasahle bașii pshore, biahal gazde bișc, hubișem de cerovan și namduli ganga și gamuțhada. Dașave boli s-a martal damțole, bim cetidan gamuțhade bulma, s-a strapus a medicino dahmare bis brigade, masa vadem copoșit zaikones. Adgilobri biahal gazde bi, romleb mat poliție la bis agresiv, gantavis dat soga dat uites, kitina stari daga obis izolator și gada ikones, tumca sakmeze gamuțieba, ardat rebulă de ceapar tchosades. Polițias, ertertertii versiit și eșinda, rom ახალგაზრდებს ჩვენებებში მათი უფლებამოსილების გადამეტების ამბავი არ ეთქვათ. Პოლიციელების ცემესო ეგავინდი, დაჭერილები არიან. დანარჩენი არაფერი განუზარდა, მიტროშვალები. Რატო დაიწყო ჩხუბიო? Როგორ ვინმეც ის? Აქ მუშაობდა პოლიცია და ტარდებოდა საგამოძიება მოქმედებები. Რატომ ამოიღო კამერები პოლიციამ? Რა მოხდა ისეთი, რის გამოც მასალის გადამოწმება დაჭირდათ პოლიციას? Უნდა მეკითხა? Თქვენ ნახეთ გამოსახულება, რა ჩანდა ამ გამოსახულებაში? Არ მინახი. ჩხუბის შესახებ ხომ გაიგეთ? ჩხუბის შესახებ გავიგე ხა ყველამ გაიგოთ. Პოლიცია იყო ინიციატორი ჩხუბის? არ ვიცი. Cerovanis centrul, თითქმის ყველა შენობის გარეფასადზე, სათვალთვალო ვიდეო კამერებია დამონტაჟებული. Წესით კადრებში უნდა გამოჩნდეს ადგილობრივებსა და პოლიციას შორის ჩხუბის ეპიზოდები. Თუმცა, შაბათის ეთერს აკუთხრეს, რომ სამართალდამცველებმა ყველა ჩანაწერი წაიღეს. Poliția-mi წაიღო, თუ არა? Არ ვიცი. Კამერის ჩანაწერებს. Სად არის? Სად ტარდება მონიტორინგი? არ ვიცი. Კამერები სად არის? მთელი გარე პერიმეტრი შეგიძლიათ მოჩვენოთ? Აქ სად იკრიბება ეს მასალა? Რომელ კომპიუტერში? Სად ჩანს გამოსახულება? დაუკითხავთ, რომ პასუხი გაგცეთ. Პოლიციელებმა ჯერ ახალგაზრდები ცემეს, შემდეგ ახალგაზრდებმა პოლიციის უფროსი. Კადრებში რა ჩანს? Შეგიძლიათ ამიწეროთ სიტუაცია?
ერთ-ერთი ვერსიით, სათვალთვალო ვიდეოკამერის კადრებში პოლიციელების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების ფაქტები ჩანს. ამიტომ პოლიციამ ეს ჩანაწერები გააქრო, რადგან შესაძლოა სამართალდამცველების წინააღმდეგ მთავარი მტკიცებულება გამხდარიყო. შესაძლოა რომ გაიყალბებინათ და წაიშალოთ მტკიცებულებები. რატომ არ არის გასაჯეროვებული ის მასალა? საქმეზე წარმოება იწყება საერთოდ? არაფერი არა, ხო? შაბათის ეთერმა ინციდენტში მონაწილე ყველა პირს მიაგნო. 48 საათიანი გაუჩინარების შემდეგ ახალგაზრდები ოჯახებში დაბრუნდნენ. ცხეთის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით ოთხივეს 2000-2000 ლარიანი გირაო მას შემდეგ შეუფარდეს, რაც დარბაში თქვეს, რომ პრეტენზიები არ გააჩნიათ. უკვე მოხდა ეს. ეხლა აღარაფერი აღარ აირიოს რა და აღარაფერი. გირაო იყო, ხო? გირაო იყო, ხო? ცივად შესატანი გვაქვს 2000 ლარი. რომ შეაგინა პოლიციელმა ახალგაზრდებს? Ну, არ ვიცი, ეგენი აღარა ჩანს, არ ვიცი, აი მართლა არ ვიცი, ვერ გიყვი. და თავიდან პოლიციელი რომ იყო ინიციატორი ჩხუბის და პოლიციელმა რო გაარტყა პირველმა? ხო და არ ვიცი, მართლა არ ვიცი. ამაზე არ უსაუბრია, არავის სასამართლო დაყვაში. სულ რამოდენიმე წუთი ვიყავი მე თვითონაც შესული. წეროვანში შაბათის ეთერს უყვებიან, რომ ჩხუბის დროს აბიტურიენტებმა და სტუდენტებმა პოლიციის უფროსიც სცემეს, რადგან სამართალდამცველებმა ახალგაზრდებს რამდენჯერმე შეაგინეს. ერთ-ერთმა პოლიციის უფროს სახეში გაარტყა უთხრეს ადგილზე ჩვენს გუნდს. საქმე რატომ არ აღიძრა შემთხვევით? პოლიციამ ხო არ გააყალბა მტკიცებულებები? მან დაიწყო თუ არა ჩხუბი ეს მანდატი? არა, ყველა გეტყვი თუ არ დაუწყია. ჩხუბი გურამის არ დაუწყია, იმიტომ რომ რაღაც შეხლა შემოხდა და გურამი უბრალოდ ცდილობდა რომ გაეშველებინა პოლიციელები და ის დაპირისპირებული ბიჭები ვინც იყვნენ, მაგრამ უცებ მოხდა რომ აღმოჩნდა შუა ეპიცენტრში. იმიტომ რომ რა ვიცი, ამის დათმული ერთხელი გამოჩნდა. თქო ძალიან მაღალია, ტანიანია, ძლიერია. პოლიციის უფროს გურამა დაარტყა? პოლიციის უფროსი წევს საავადმყოფოში. არ ვიცი, ვინ წევს საავადმყოფოში, არ ვიცი. ეს ყველაფერი არ არის. ადგილობრივებსა და პოლიციელებს შორის დაპირისპირებას ბევრი თვითმხილველი ყავს. შაბათის ეთერის ინფორმაციით, ხელჩართული ჩხუბის დროს სამი პოლიციელი დაშავდა. აქედან ერთ-ერთი კლინიკაში გადაიყვანეს. მე შეცდომ შეგედებინა, მე 65 წელიწადზე მე არ ვამატი. რა? აკეთო. არიგო, აფიოსენ სიტყვა პოლიციელი ხარ, ასაგებიდის. პოლიციელმა გაათვა იმ ბაგრაბეისა და მე ეხა იყო და აი პროსო დაახვა და უთხია რა. მოძორებია. და უთხია. აი ძენა თუნდაც ჩაუბი გეჩა. მოხდი შეკრება თუ რა თქმა უნდა. პოლიციელებს აქვს ტვინი შეყევა და თავი გატეხელი. თავი გაჩეკეთებია ეგეთ რა. დაპირისპირების შემდეგ დევნილ სტუდენტებს ოჯახები კარდაკარ ეძებდნენ. რის გამო და რა მუხლით დააკავეს და სად გადაიყვანეს ისინი ცხეთიდან გამოძახებულმა პოლიციელებმა, ოჯახებისათვის 48 საათის განმავლობაში უცნობი იყო. არაფერშუაში არ არიან და არც ოფისის მონაწილეები არ არიან. არაფერშუაში არ არიან საერთოდ კი. კამერები ჩამოიღეს, ყველაფერი ჩამოიღეს და წაიღეს კი. შეადგინა პოლიციელმა ახალგაზრდა თავდაპირველად. მე არ ყოფილი, მაგრამ როგორც ალბათ კი. და შემდეგ მოხდა კონფლიქტი, შემდეგ დაიწყო. ოჯახებს საბოლოოდ უწყება მცხეთის სასამართლოდან მიუვიდათ, სადაც ოფიციალური ვერსიით სტუდენტებს პოლიციელებისათვის წინააღმდეგობის გაწევა დასდეს ბრალად. საბოლოო ჯამში მოსამართლემ ოთხივე მსჯავრდებული 2000 ლარიანი გირაო სანაცვლოდ გაათავისუფლა და სახლში დევნილთა დასახლებაში გამოუშვა. დამნაშავე იყო სასო? არა. რა მოხდა? თაშველებდა. არაფერს სხვა არ ვიცი. პოლიციელი არის დაშავებული? დევნილთა დასახლებაში დიდი ჩხუბის თვითმხილველი თითქმის ყოველი მეორე მოსახლე იყო. თუმცა იმის გამო, რომ დანაშაული თავად პოლიციელების პროვოცირებული იყო, ისინი გაჩუმდნენ. ის მაგ რა გადაგა? ნაცემ პოლიციელს ვეძებ. ნაცემ პოლიციელს? რანაირი ინფორმაცია მაქვს და მიმართეთ პრესცენტრში. როგორ არის ნაცემი პოლიციელი გადარჩა? უკეთ არის? რა დაზიანებები ჰქონდა? პოლიციის უფროსი სად არის?